მთაში ცხენთანყნაური ერთ-ერთი ძირძველი ტრადიციაა. ზრდასრულ ასაკში მამაკაც ცხენთანყნაურის უფლება ოფიციალურადაც ეძლევა, მაგრამ დასავლური ცივილიზაციისგან განსხვავებით, აქ ზრდასრულობას ასაკი არ განსაზღვრავს. ნებისმიერი წლოვანების მამაკაცს შეუძლია დაამტკიცოს სხეულის სიმწიფე ცივ წყალში ჭუჭუს დაპატარავების საშუალებით. დღეს საკუთარი მომწიფებულობის დამტკიცებას ადგილობრივი ნელსონი შეეცდება. მის საგულშემატკივროდ მთელი სოფელი იკრიბება. ნერვიულობის მიუხედავად, ნელსონი ყინულივით ცივ წყალში შედის. ის ძალიან უყვართ თანასოფლელებს. ნელსონს მათი რასაც შირავანიე ყველაზე ნაკლებად უნდა. მის საქციელს წმინდა მთებიც ადევნებენ თვალყურს. ჭუჭუ ზუსტად 2 სანტიმეტრია. სასქესო ორგანოს რამოდენიმე დღე დასჭირდება ნატურალურ ზომასთან დასაბრუნებლად. თუმცა ტკივილი სიხარულად ღირდა. ახლა მას ცხენის მოტყვის გარდა ცოლის მოყვანის უფლებაც მიეცა. სიცივემ ფიზიკური ძალები გამოაცალა, მაგრამ ნელსონი მორალურ კმაყოფილებას განიცდის. მას უკვე საკუთარ ცხენთან თანასოფლელების თვალწინაც შეუძლია ტყნაური. გახმოვანებულია სტუდია ნანას მიერ, ტელეკომპანია გელას დაკვეთით.